აქ ტაძრებშიც შეიტანეს ნაგავი, აქ სიზმრები აღარ არის ფერადი, აქ ღალატი გახდა მრავალ ჯერადი, აქ სიყვარულს ჩაგითვლიან ბოდვაში, აქ ხომ ახლა ბოზობა მოდაში, აქ გესევა მათხოვრების არმია, აქ სიყალბე უმთავრესი შარმია, აქ უნიჭო სიმღერები ხიტია, აქ ბებერი ალაზანში კიდია, აქ პოეტებს გაურბიან მუზები, აქ გესურიან თვარჩაიკუზები, ჩემს ქალაქში ყველაფერი მოსულა, აქ ჯამლეტამ ჯონდო დაორსულა. არათა უნდა ბლურილიქს მიხვდები რატო არათა მე შენ მოგიძღვენი ნაზი აკორდები გაჩუქე სიტყვები და არა ვარდები. როგორ ვიფიქრებდი ასე აგორდები, როგორ ვიფიქრებდი ასე ავარდები. ცხოვრება ჩოგბურთი, გავცუთე კორტები, თვალები დავხუჭე, გავსემი კარტები. მე ხო მოგატყუე, რატომ არ შორდები? მე ხო მოგატყუე, რატომ არ წარდები? ჩემი სიცოცხლეა ყვითელი ფოთლები, თოვლი და ტალახი, ჩავთეთრი კადრები, მე ჩავფერდები, მე ჩავიბოთლები, მე შენ არ გჭირდები, მე არ გიკადრები. თუმცა თუ ასეთი ლექსი ჩაბარდება, ვინ არ აგორდება, ვინ არ ავარდება. თუ ნაზად უშხეს არტისტის არგენს, იქ მხოლოდ თავის სიმცირეს აღებს. ხალხი კი არტისტს მაშინ მიყვება, როცა ის ღრუბლებს ეაშინებს. დავემალო ცრემლს, ან დაველოდო რამდენ ჟადარი, ჟადარი, ვინ მიმასწავლის გზას? ქალაქში, რომელი ჩემ ქალაქს აღარ გავს. იქ, სადაც ვიცი მელოდებია, იქ, სადაც თბილად მხვდებია, დავეძებ დავერ პოულობ გათელილ კოვალს. ქალაქში, რომელი ჩემ ქალაქს აღარ გავს. იქ ყველაფერი მახარებს, იქ ქავშლიფე და ავკრიდები. დიდ-დიდან ისლი მადა ვატარებ საოცარ დარდს. ქალაქზე, რომელი ჩემ ქალაქს აღარ გავს. იქ ყველაფერი მახარებს, იქ გაშლიფებს და აუფრიდები. ბურთი თუ მაქვს, მოედანი არ მაქვს. ტყე ჩემია, მე მიგებენ ხაფანს. ანკესი მაქვს, ზღვას კი თევზი არ ხავს. სარკე კი მაქვს, მასში ვინც ჩანს არ მგავს.
მაქვს, ტყუები მაქვს, მაგრამ არ მაქვს თოფი. კალამი მაქვს, ვერ დავწერე სტროფი. საფულე მაქვს, შიგნით არ დევს ფული. მანქანა მყავს, არ ტრიალებს რული. საათი მაქვს, გატეხილი ისრით. სიზმრად ვხედავ ჟირაფს, მოკლე კისრით. ძაღლები მყავს, მაგრამ მე ვერ მცნობენ. ქალები მყავს, ჩემს ლექსებს ვერ გრძნობენ. სახლკარი მაქვს, გასაღები არ მაქვს. სამშობლო მაქვს, გასაყიდად გამაქვს. გავაგრძელო შევძლებ, თუმცა კმარა, ბიბლია მაქვს და რწმენა კი არა. რომ წავალ, ალბათ იტყვის დედა, ეს რა კარგი გამიზრდია შვილი, და ინატრებს ის დღემის სანეტავ პირველად რომ დამიკერა ღილი. როცა წავალ, გაიხსენებს მამა პირველად რომ ნახა უკვე დიდი. კარგია რომ არ გამათა მამა, კარგია რომ ასე კარგად მსჯიდი. წავალ, მჯერა მერე იტყვის ქალი, შესაძლოა დაიღვაროს ცრემლად. ეცოცხლაო ყოფილიყო მთურალი, მთავარია ვიქნებოდით ერთად. მე არ ვიცი რას იფიქრებს შვილი, ალბათ ცუდს და ალბათ ცოტა კარგსაც. თვითონ ვიცი მოვაკელი ხილი და ვაკლებდი ნაყინსაც და მარწყსაც. რას იტყვიან ძმები წავალ, როცა ალბათ იქაც შემფიცებენ ძმობას. ჩემს გარეშე დაიცლება ბოცა, ჩემს გარეშე აყვებიან გრძნობას. იქ კი ვიცი ვინც დამხვდება იტყვის, მუდამ სწდიდა თავის ბეთს და წერას. კარგი არ უკეთებია თითქმის, თუ არ ჩავთვლით რაღაც ლექსის წერას. მე მინდა რომ უპასუხო ყველას, ქალებს, შვილებს, ჩემიანებს, მასას. მოერიდონ უსაფუძვლო ხელვას, არ ვაპირებ მეჯერ არსად წასვლა.